Ai, mă ghesel me bit. Ese aris kinis konstruktsia. Romelits კეთდება აქ მაგალითად. ამას აქვს საერთოდ როდესაც კეთდება სახურავი და მასარდა. აუცილებელი არის რომ მას გაუკეთდეს ქამარი. აი ახლა აქ ქამარში დატანებული არის შტირები, რომლებზეც არის ჩადუღებული. აი ესენი. აქ ქამრებია. ეს კრუკში ქამარი აქვს. ახლა აქ მაგალითად ქამარია, სადაც ესენი არის არმატურები ქამარში ჩატანებული. წესით აი ესე დავაკეთეთ ჩვენ. მაგალითად. ეს არის სკინის კონსტრუქცია, ეს არის მასარდა, მესამე სართულის მასარდა. რასაც აქვს კოლონა, აუცილებელი არის ქამარი, იმიტომ რომ ამხელა სახურავი რო არის, იმას აუცილებლად ჭირდება. აი ეგ არის ქამარი და ესენი არის დადუღებული სკინის კონსტრუქცია, აწყობილი. ეს სკინის კონსტრუქცია შუაში გადებული არის 50 100-ზე, 60 100-ზე, ეს არის 60 100-ზე სამიანი სისქის. და 4 8-ზე ორიანი სისქის მშვენივრად მიდის. არაფერი პრობლემა არ ექნება ამას. ესე პრაქტიკა მაჩვენა მე თვითონ რომ ხის კონსტრუქციით რომ ხო დაწყობელე ფუჭდება. არ არის ისეთი მასალა, ის ხე აღარ არის ის ხის მასალა ისეთი როგორიც საჭირო. ახლა ამაზე რკინის შურუპი დავაშურუპებ ფიცრებს და ჩვეულებრივად გავუშვებთ. ანუ ძალიან დიდი პრაქტიკა მაჩვენა მე მაგალითად რკინის კონსტრუქციებმა. რა ვიცი, ეს ჩემი აზრით ძალიან კარგი და ძალიან მყარია. ახლა ეს ბოლოში ყველანი რომელიც ჩამოუშვი, ბოლოში მიდუღებული მაქვს ისევე 8-4-ი არის ეს 4 სანტიმეტრი 8 სანტიმეტრზე ორიანი სისქის ყელში დის. და იმაზე ახლა ფიცარი დაიდება და ყოველ 35 სანტიმეტრზე წავოთ 15-იანი ფიცარი. და მერე ზემოდან სახურავე. კრამიტის ზებრი სახურავი, მეტალო კრამიტის სახურავი. თორემ მანამდე უნდა მეწვალა ხის კონსტრუქციით რაში, რომ ხის კონსტრუქციის დამაგრებას ბევრი ქამარზე უნდა მავთული დაამაგრო. შემდეგ ის არის რომ ხე აღარ იშოვება საქართველოში ეს ხე და თითქმის ყველა გადასული არის რკინის კონსტრუქციის მონახაზზე და მის აწყობაზე და ამიტომ ჩემი რჩევა არა, მე თვითონ ვაკეთებ რკინის კონსტრუქციას. აქ ახლა გადადუღებული გვაქვს ეს გრძელი მონაკვეთია და დამატებული არის. ყველანაირად როგორც გინდა, აი როგორც გინდა გააკეთებ, გამოაკეთებ, დააკეთებ, მოაკეთებ ყველაფერს. ჩვეულებრივად მუშაობს. ახლა მე ვიხმარე პოლზეც ტურბა კვადრატი ვიხმარე 60 100-ზე სამიანი სისქის და თუ პატარა მონაკვეთი არის ორიანი სისქის. აქ კიდევ არის ნახმარი შუა გოგას ეძახიან, ამას გოგაზე არის 60 100-ზე სამიანი სისქის და შუაში ერთის არის საყდენი მოქვს, რომ ეს არის 8 მეტრიანი 9 მეტრიანი სიგრძე. ეს მე შუაში აინც გავაკეთე. არ უნდა, მაგრამ აინც გავაკეთე. ეს არის მასარდა, რომელიც არის ქამარში ჩასმული სულ. აი ქამარი და კოლონებში. ის ყველაფერი. და დამაგრებული ქამრიდანაც ყველა კონსტრუქცია, ყველაფერი არის გადამაგრებული, გადმომაგრებული. და ბოლოებშიც უკვე დალუქული. ყველა შეგიძლიათ ასეთი კონსტრუქცია გააკეთოთ, იმიტომ რომ ხე ძვირი ჯდება. აღარ იშოვება, კარგი ხე აღარ იშოვება, კარგი ბალკები, სადღა არის. არის ჯართი. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა.